ტერმინიც კი შემოიღეს და მინისტრებიც ხმარობდნენ დაჩხმავრება ტერმინს, თუ სახელს გაუტეხავ, შეარწყვენ და ასე შემდეგ, იულიამ ასე გამარჯობა. აი ეს პროცესი მიმდინარეობდა და ასე მოვედით 2003 წლამდე. 2003 წელს სხვათა შორის, როცა ერთი ნაკადი წავიდა კრწანისისკენ, რომ შევარდნაძისთვის მოეთხოვათ გადადექიო, მეორე ნაკადი წამოვიდა უნივერსიტეტში. ეს იყო თეა თუთბერიძე, ჩიორა თაქთაქიშვილი, გიორგი კანდელაკი, გიორგი ონიანი და ეს ისა. მოადგნენ უნივერსიტეტს და მე ბოდიშს მოვუხდი დღესაც ბატონ როინ მეტრეველს იმ გამეორებისათვის შეძახილებით, რომ როინა წადი, უნივერსიტეტი ჩვენია. აი ასეთი. ესე იგი იმ პროგრამაში იყო, უნდა გადადგეს შევარდნაძე და უნდა წაიღონ უნივერსიტეტი. სხვათა შორის მაშინ მოხდა ის, რომ ბატონმა როინმა დაწერა გადადგომა მოისურვა, მაგრამ მერე საბჭომ აღარ დართო ნება და დაბრუნდა ბატონი როინი. აი ასეთ დღეში ვართ. და ნუ გასაგებია უკვე, რომ ეს განსაკუთრებით აქტიურობდა თეა თუთბერიძე და მთელი მისი ჯგუფი და ძალიან მძიმე საყურებელი იყო ყველაფერი ეს.